გამარჯობა, ჩემი სახელია მარცელინი. Первый раз, что чем გამომწერებს მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი მოგზაური. Ორი ბიჭი მოგზაურობს საქართველოს ქალაქებში და რეგიონებში, იღებენ სხვადასხვა ისტორიებს და თავგადასავლებს, რომლებიც ამ მოგზაურობის დროს თანხდებათ. ვიდეოები სავსეა ხუმრობებით, შემეცდებით და სიახლეებით. ეხა შევიდეთ და ერთად ნახოთ როგორი ნომერი მოდი. ჩვენ პირველად შემოვიდივართ. ატანტატა. რაში დაუტოვებ ლინკს, გადადით და გამოიწერეთ მათი არხი. მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ამ ვიდეოს ბოლოში იქნება გათამაშება, ასე რომ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. მე იმდენად ხშირად ვიძებ ინტერნეტიდან ტანსაცმელს, რომ კარადაც კი ვეღარ იკეტება. ჩემი ტანსაცმლის უმეტესობა გამოწერილია AliExpress-დან, რასაც ძალიან ვნანობ, რადგან ჩამოდის პატარა ზომის. გამოვიწერე შავი სავარდიშო ტოპი. აქ წინ აქვს ლამაზის მეიკა. ეს ტოპი მომხიბლა თავისი არაჩვეულებრივი სტილით. ერთი პრობლემაა, მაგაში ვერ ვსუნთქავ, რადგან პატარა ჩამომივიდა. ალბათ სულ იმის ბრალია, რომ ინტუიციით ვირჩევ ზომას. რომელ ზომას ირჩევთ? მინდა გამოვიყენო მეგობართან დარეკვის უფლება. სავარჯიშო ტოპთან გამოვიწერე პორტული სტილის შორტი. ფერიც კარგად შევარჩია. ძალიან უხდება, არა? რაღაცე თუ ხდება ერთმანეთს, ალბათ იმით, რომ ეს პატარა ჩამომივიდა. შემდეგ რაც გამოვიწერე არის შავის სათვალე. ой, эти там как соцмендия. Пификре, вау, ра модули და უცნაური სტილისა. ვაუ, მაგარია. და როგორ ფიქრობთ, ვიკეთებ თუ არა ამ სათვალეს? რა თქმა უნდა, არა. რას ქვია, გამოვიწერე ინტერნეტიდან და გავიკეთო. არ არსებობს. ზოგადად სათვალეები არ მიხდება, ძალიან რთულად ვირჩევ. და ნებისმიერი სათვალე ჩემს სახის ფორმას არ უხდება. და არ ვიცი, საიდან მომაგონდა სათვალეების გამოწერა ინტერნეტიდან. სადაც ვერც გაისინჯავ. ამ სათვალეებით გადავიხვე სულ რამოდენიმე შეფერი, რომელიც ისიც ინსტაგრამზე ავდივით. სხვათა შორის შეგიძლიათ შეხვიდეთ და გამოიწეროთ ჩემი პროფილი. იმ სათვალეებთან ერთად გამოვიწერე მეორე სათვალეები. წინა სათვალეებზე 1000-ჯერ უცნაურია, სტიმპანკის სტილშია. ალბათ გინახიათ ბევრ ანიმეში. ამ სათვალეებით არა მარტო ბუზს გავხარ, არამედ ხედავ როგორც ბუზი. სათვალეებს აქვს მუქი მწვანე შუშა. შეგიძლიათ ნახოთ. ან არა, უი, არა, აი. ა რამე ჩანდა? აბიცი. ეს სათვალეები ჩემი უსაყვარლესია, მიუხედავად იმისა, რომ მაგასაც ხშირად ავიკეთებ. მე არ ვნებდები იმაში, რომ როდესმე გავლამაზდები და ჩემს სახიდან მუძღი მეგობრები განთავისუფლებენ თავის საცხოვრებელ ადგილს. ამისთვის გამოვიწერე სახის მასაჟორი, რომელიც თან აქ არ მაქვს. ჯანდაბა, ახლავე მოვალე. ფორეოს ბრენდისგან არის. სამწუხაროდ მუძღებისგან არ შველის, რადგან სახის მასაჟორია და რა რაღაც წამალი. სახეზე თუ მაქვს რაღაც ჩალურჯებები, რაც იცის კანმადილით გაღვიძებისას, შევამჩნია, რომ ამ მასაჟორის მერე სახის კანი ძალიან ნირბილდება, რაც ძალიან სასიამოვნო გრძნობაა. This needs to from alamazers. ესე იგი, განახეთ ახლა რას ვაკეთებ დილით. ანუ აკუდებ ჩემს საყვარელ სახის კრემს, ვრთავ გარკვეულ იმპულსზე და ვიწყებ სახის მასაჟს. სადაც ჩვეულებრივ რაღაც ჩალუნჯებები მაქვს ხოლმე დილაობით, ცოტა ხანში მივდის, ანუ 1-2 წუთი ესე რომ გაატაროთ მთლიან სახეზე, კარგი ეფექტი ექნება სხვათა შორის. ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე ამ რაღაცას. ანუ აქ მეორე მხრიდან აქვს უფრო დიდი ბუსუსები, ესე ვთქვა, და აქ უფრო წვრილი აქვს. ანუ რა შემიძლია ვთქვა, ანუ თვითონ
მაკიაჟს და ტონალურს არაშორებს, ანუ უბრალოდ მასაჟორი არის. რატომ არ არსებობს ესეთი ხელსაწყომ, რომ უბრალოდ სახეზე გადაიტარებ და მახინჯი აღარხარ? დაფიქრდით, გამოუშვით რაღაც მაგდაგვარი. პირველი კლიენტი მევიქნები. და რამენაირად ცხოვრება რომ გავიხალისო? გამოვიწერე ფერადი ლამაზი წინდები. აქ არის კაქტუსი, ხილი, ვიღაც უცნაური ტიპი, არის ვინარი. რაც ყოველდღე მახალისებს, თუმცა ფეხსაც მის ქოშმარს ვერ ხვდება. Ну да, ჯერჯერობით სიმახინჯისგან ვიყენებ მარტო ამას. ეს პირბადეს გამოვიწერე, რაღაც 4 წელი ჩამამივიდა. ალბათ იმისთვის, რომ მთელი ცხოვრება მეყოს. დამცხოვრების ტკივილის ცხრევლები რომ დავმალო. ვიყიდე ასეთი რამ. Ну თუ ამ გამოვიდი კიდე ჩუმათი ტირო საწოლში, შეგიძლია აიფარა და ვერავინ ვერ დაინახავს შენ წარეცხლებს. შეგიძლიათ მომბაცოთ. ერთი რაც მახარებს ამ ცხოვრებაში, ეს არის ვარჯიში. ამისთვის გამოვიწერე ორი ელასტიკი. ერთი აი ასეთი არის. ეს ელასტიკი ძალიან მომწონს, რადგან გვერდებზე აქვს ასეთი რაღაც. ეხლა ალბათ არ ჩანს, მაგრამ შუქი როცა ხვდება სხვადასხვა მხრიდან, ცისარტყელას ფერებით ანათებს აქ. ძალიან ლამაზი, კომფორტული, კარგი ხარისხის ელასტიკია. ამ ელასტიკის ლინკს დავტოვებ აღწერაში. თუ გინდათ, შედით და გამოიწერეთ. მეორე ელასტიკი ჩვეულებრივი სადაა. გამოიწერე შავ ფერში, და უნიკალური ფერია შავი. ყოველთვის ხდება რაღაცნაირი სეტკა, ძალიან მაგრად გამოიყურება ტანზე, აი ძალიან მომწონს. ძალიან ლამაზი და კომფორტულია, არ ვიცი ეს. ძალიან მომწონს. აი და კაბებს ზოგადად არ ვიცი, ძალიან არაკომფორტულია ჩემთვის. მაგრამ ამ კაბას გვერდზე ვერ ჩავუარე. ამანაც როცა ხვდი სხვა რაღაც მეგონა საერთოდ, ხოლო ტანზე ძალიან უსაყვარლეა სად გამოიყურება. შემდეგ ამანაც ხვდი. არ მახსოვს თუ ფარდა გამომიწერია. ეს ხო კაბა თეთრია გამომიწერია? Wow, so hot. Oh, what a horror. Ой, мира, кай харис хисо. Ам каваши садгац 20 თუ 25 ლარი მიეცი და харис ხი იმენა. Самочинелებს. Кцоდია გაკეთება. მიხდით ფარდების მიმართ დიდი სიყვარული მაქვს. და ვიყიდე ასეთი შორტი. კუპანიკი, კაბა, ტრუსი. დღემდე არ ვიცი რა არის, რადგან შორტისთვის ძალიან მოკლეა, კაბისთვის ძალიან შორტია, ხოლო ტრუსისთვის ძალიან დიდია და უცნაურია. ალბათ კუპანიკია ესე ვთვლი. ამიტომ გონი კუპანიკის ქვედა ბოლოა, ამიტომაც ამასაც არ ვიცნობ. არ ვიცი არსებობს თუ არა კიდე ასეთი გამოუდეგარი ადამიანი, როგორც მე, რომელიც ვერ ფულს ხარჯავს იმაზე, რასაც მე არ იცნობს. რამდენჯერ ვიწერდი ფეხსაცმელს ინტერნეტიდან და ორჯერ ჩამომივიდა პატარა ზომის, დიდი ზომის არაზრ ჩამომდიოდა, ყოველთვის ჩამომდიოდა პატარა ზომის. რატო? გავრისკე და კვლავ გამოვიწერე. ინტერნეტში ვცდილობ მომნახო ისეთი ფეხსაცმელი, რომელიც ჩვენთან საქართველოში არ იყედება. ვეცებ მაქსიმალურად უცნაურს და უცნაურს გამოვეწერე ასეთი ფეხსაცმელი. რა ვიცი, ჩემი აზრით უცნაურია და აქ ჩვენთან თბილისში არ მინახია ასეთი ფეხსაცმელი საერთოდ. სხვადასხვა ძალიან კომფორტული არ არის. ანუ ბოტასები უფრო კომფორტული იქნებოდა. მაგრამ ეს ფეხსაცმელი ძალიან მომწონს. რაღაც უცნაურად იკვრება. ძალიან მომწონს ეს ფეხსაცმელი. ვუფრთხილდები ძალიან. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმათ, ვინც აი ჩემ ვიდეოებს ბოლომდე უყურებს. აი ძალიან დიდი მადლობა. და თქვენთვის გათამაშება მაქვს დღეს. ის ხუთი ტყუილად მანდ მთელი ვიდეო არიდო. ამ ვიდეოში მინდა გავათამაშო ასეთი ფეხსაცმელი. ლამაზი შესაკრავი, ოდნავ მაღალი პლატფორმა, ოდნავ შორტი, ძალიან მაგარი ხარისხისა.
ზომა 37 ცენტი მაღალი ყელით და რა გჭირდებათ ამ გათამაშებაში მონაწილეობის მიღებისთვის. თქვენ მარტო უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი და ლაიქოთ ეს ვიდეო და კომენტარებში დაწეროთ თქვენი სახელი და გვარი, ისე როგორც გიწერიათ Facebook-ზე. მე რომ მოგწევნოთ და მოგწეროთ. ვიდეოს საკვირთის მერე 3 დღის შემდეგ ჩემ Facebook-ის გვერდზე გამოვაცხადებ გამარჯვებულს. წინა გათამაშების გამარჯვებულიც მანდვეა მითითებული. თუ გაინტერესებთ, გადადით მაგის ლინკსაც დავტოვებ აღწერაში და სამ დღის შემდეგ მან ავტვირთავ გამარჯვებულს. წარმატებებს გისურვებთ, თანახმამდის.